მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ თამარი. დღეს ვისაუბრებ ამ თემაზე, თუ რას ნიშნავს დუალური სულთან აქტუალური კავშირი ფიზიკურში, მენტალურში თუ ასტრალურში და არის თუ არა მასთან ურთიერთობა, იქნება ეს ასტრალურში, მენტალურში თუ ფიზიკურში ხორცილი კავშირი. Ხელის შემშლელი ტყუპსულთან შეერთების თვის. მოდი ვისაუბროთ. თქვენ ხედავთ, აქ ბევრი გულები არის ჩემს წინ და ამ ბევრი გულებიდან ვიხედები ფანჯარაში და გესაუბრებით თქვენ. დაახლოებით ამ პროცესს ნიშნავს, როდესაც თქვენ გადაეყარებთ თქვენ დუალურ სულს, თქვენ ხართ უკვე დაოჯახებული, ან გყავთ პარტნიორი და თქვენი დუალური სული ერთი ნახვით შეგიყვარდათ. უფს, ეხლა რა უნდა უქნათ? ხო, მეკითხები თქვენ თავს. მაგალითად, თქვენს მეუღლესთან აქტუალური კავშირის დროს თქვენ გეფიქრებათ თქვენ დუალურ სულზე. ან თქვენს პარტნიორთან სექსუალური კავშირის დროს გეფიქრებათ თქვენს დუალურ სულზე. ამ შემთხვევაში ვართ თუ არა აცდენილი გზას, ანუ ვართ თუ არა ცოდვაში. ისევ გავიმეორებ, მეგობრებო, როგორც ქრისტეს კითხეს მოწაფეებმა, რას ნიშნავს მრუშობა? ქრისტემ ასე უპასუხა მოწაფეებს, რომ თუ კი შენ ცოლთან ხარ და სხვაზე ფიქრობ, ეს უკვე ცოდვაა. ანუ სულიერ სამყარო ჩვენ გვასწავლის იმას, რომ მართალია ეს განსაცდელი მოგივიდა შენ, ამ განსაცდელს უნდა როგორც ესე ვთქვათ მოვუაროთ, ანუ მოვარჩინოთ ჩვენი დაზიანებული სული იმ მხრივ, რომ შენ მხოლოდ მართალია ფიზიკურ კავშირში არ ხარ შენს დუალურ სულთან, მაგრამ მრუშობ მენტალურში, ასტრალურში. ხო? ასტრალური იქნებოდა ის, როდესაც ადამიანები მაგალითად არ არიან არავისთან, არც შეუღლებული და არც პარტნიორულ ურთიერთობაში, მაგრამ თავის თავში, რასაც ქვია ჩოკინობა, ახორციელებენ ამ საკითხს და ფიქრობენ მის დუალურ სულზე. ამ შემთხვევაში, მეგობრებო, პირდაპირ და 100%-ით თქვენ გაშორებენ, რა თქმა უნდა, თქვენს ტყუპსულს, რადგან მართალია ჩვენ გონია მე სამგანზომილებიან სამყაროში, რომ მრუშობა მხოლოდ ფიზიკურში არის, მაგრამ ჩვენ ვიცით სიტყვის ძალა, ჩვენ ვიცით აზრის ძალა და როდესაც ეს ხორციელდება, შენ სამყაროს აბინძურებ ამ განხორციელებით, რადგან შენ ცდილობ სამყარო მოატყუო. მაგალითად იმით, რომ შენ ხარ, სხვადასხვა ეს ვეფხისტყაოსანშიც არის ეს მომენტი, როცა უღალატებს, ნუ სახელი დამავიწყდა ამ ქალბატონის, ნუ მოკლედ მასთან არის და ფიქრობს თავის საყვარელ ადამიანზე. აი სწორედ ეს მომენტია, როცა ჩვენ გვევალება ჩვენი სულის განკურნება და არა მხოლოდ ხორციელის, ანუ ჩვენი ფიზიკურის განკურნება არ არის შედეგი, მეგობრებო. შედეგი არის ის, როდესაც შენ სულიერს განკურნავ, შენს თავში აბსოლუტურად წმინდა სიტუაციას შექმნი, ისე რომ თუ კი შენ თავსაც არ ატყუებ, ანუ ნახე, შენი თავის მოტყუებაც უკვე ცოდვაა. შენ თუ კი ხარ ამ თმისაჭერთან, არ უნდა გეგონოს, რომ ეს ჭიქა გიჭირავს ხელში, ხო? ესეთი საკითხია. ამიტომ შენ თუ გიჭირავს თმისაჭერი ხელში, უნდა იცოდე ის, რომ შენ გიჭირავს თმისაჭერი ხელში და რაც არ უნდა გინდოდეს, რომ ჭიქა დაიჭირო ხელში, უნდა აღიარო ის, რომ შენ გიჭირავს თმისაჭერი ხელში. ხომ მიმიხვდით, რასაც ვამბობთ, ხომ? ამიტომ რასაც სულიერ სამყარო გვეუბნება და ცდილობს, რომ გვასწავლოს, რომ განკურნე შენი თავი პირველ რიგში, ნუ მოატყუებ შენს თავს, ნუ მოექცევი შენს თავს ისე, რომ თქვათ, გამოძღე ტკბილეულით და გეგონოს თავი გამძღარი, ხომ? დანაყრებული. თუ კი შენ ტკბილეულით გამოძღები, შენ მხოლოდ დააზიანებ შენს ფიზიკურ სხეულს და არა
rames shemadeb amit sasiketos. Amitom aris megobrebo, rodesats tkven ekhla suli, romelsats gankurneba surs, ra tkma unda is tsneli da tsneli nabijebit, mokle nabijebit da ținelat gădesat gmeli nabijebit, asaulis tauistau siarus. Adică unda rom ar darce sigim xeibant gomareu bași. Magalitat, rogor gitrat, tu tkuen gauk des gansatsteli, rom tkuen xart tkuen zme uglestan, magram gepikreba tkua adamianze, gamotsilebis niadagze, tkuat adamianis gamotsilebis niadagze, qvelaze sauketeso gza gankurnebistvis aris xmamaxla gamotkuat tkueni gasaciri. Amisatvis zogi midis mamaostan, zogi tavis partneris esaubreba, zogi tavis tavs esaubreba da ase shemdeg zogi ki Iesu Kristes esaubreba, zogi ghmerts esaubreba da ase shemdeg. Dghemshvidobis anona qvelas mogesalmebit tsers nona. Diaq ekhla ratom saubrob am temaze itsit piratshi momtseres rom turme ar vicodi me, magram Ber Nicolas aseti ram konia natkvami tkven sxvis tsoleptan mrushobt sazizghari dasanakhebi khart. Ai amis niadagze Ber Nicolas imida gitkhrat rom martalia, imidom rom rodesats mamakatseps goniat rom mere ra vin gaigebs amas, kho? Vin gaigebs ekhav shem tavshi ra khteba, me chem tsols gamoviqeneb imisatvis rom rogorts instrumenti vikhmaro is, magram vipikro sxvaze, anu pirdapir imnishnalobit vikhmaro kvia amas, eg imas nishnavs rom shen aramkholot shen tsols atqueb, shen tavsats atqueb da samqarosats atqueb, ag uke sammagi tsodva migisvis სამყაროს წინაშე და აქედან გამომდინარე შენ დუალურ სულს თუ დაინახებ თქვათ დღეს შეიძლება დაგანახონ კიდე ორი წლის მერე იმიტომ რომ შენი სული იმდენად დაზიანებულია და იმდენად ვერ უძლებს ამას რომ სამყარო გეუბნება რომ არა მეგობა რომ ესე იგი ჩვენ შენ კი ვერ გეხმარებით არამედ პირიქით ცოდვაში გაგდებთ ამიტომ განიწმინდე ჯერ განიწმინდე ამას რებისგან რომ სამყარო არის მხოლოდ სამგანზომილებიანი გაიგე ის რომ სამყარო არის უფრო მეტი ვიდრე შენ გგონია და შენ ხედავ და სამყაროს ვერ მოატყუებ სამყაროს ვერ მოატყუებ მეგობრებო იმიტომ რომ შეისმინება თქვენი ვიბრაციები შეიძლება თქვენ გეგონოთ რომ ჩემს აზრებს მაინც ვინც აიკითხავს მაგრამ თქვენი ვიბრაციები არ იმალება როდესაც თქვენ იმ სიხშირეზე ჯდებით რომელ სიხშირეზეც არის მრუშობა. Მაშინ რაც არ უნდა იყვიროთ რომ მე არ მრუშობ, შენ მრუშობ კი და ეს ფიქსირდება სამყაროში. Ეს ისეთი რამია მეგობრებო რომ ყველაფერი არსებობს, აი როგორც ახლა არსებობს რადიო, ჩვეულებრივად რადიო ყველგან ისმის, მაგრამ შენ თუ არ გაქვს ის დამჭერი ფრეკვენცი ხომ სიხშირე შენ ვერ მოისმენ მას, ასე რომ თქვენ გონიათ რომ თქვენ თუ არ ხედავთ იმ განზომილებას რომელიც არსში არის და არსებობს და თქვენს გული ყველგან არის ნუ გეგონებათ რომ ის სამყარო თქვენ ვერ ხედავთ ანუ თქვენ სამყაროში იშიფრებით ყველგან ჩანხართ რაც არ უნდა დაიმალოთ ვერსად ვერ დაიმალებით არ არსებობს დამალვა არც გაქცევა არ არსებობს ამისათვის გვეუბნება სამყარო რომ გაბწყინდი შემოვიტანე სინათლე შენში არსებობს ორი გზა ან განკურნება ან დამარცხება. Ხო, თუ კი შენ მარცხდები, ესე იგი შენ რჩები იმ მდგომარეობაში, ცოდვილ მდგომარეობაში, ანუ აცდენილ მდგომარეობაში და შენ იმდენი ხანი იქნები ტანჯვაში, რამდენი ხანიც არ იქნება შენი ნება რომ გამოსწორდე. სხვათაშორის მე ფილმი გირჩიეთ, წინაზე დავფოსტე. სახელი აღარ მახსოვს, მაგრამ ის ნამდვილ ამბავზე არის აგებული ეს ფილმი. თუ რა ხდება შემდეგ გარდაცვალების მერე, თუ როგორ არ სურცულებს გამოსწორება და უნდა დაურჩევნიათ იმ ჯურღმულში ყოფნა. დავფოსტე, მე ჩავაგდებ აქ ლინკს ჩავაგდებ იმ ფილმისას, იმიტომ რომ ეს ფილმი არის მართალ ამბავზე აგებული, მეგობრებო. ხავიერი, რომელიც
მართლა გარდაიცვალა კლინიკურ სიკვდილში იყო და რა იხილა შემდეგ როგორ ინკურნებიან სულები როგორ არსულ ზოგიერთ სულს განკურნება და რანაირად ახერხებენ აი ეს ყველაფერი ამ ფილმში შემდეგ ცოტა ვცლად არის ნანახი ნაჩვენები მაგრამ ძალიან კარგი ფილმი არის და გირჩევთ დაგეხმარებათ თქვენი მეორე ტყუპისულის პოვნაში ამ ფილმის ყურება მოკლედ ერთი სიტყვით ჩვენ ვისაუბრეთ თუ არის თუ არა ცოდვა როდესაც შენ მენტალურად ცოდავ ისმენს თუ არა სამყარო ამას და ჩვენ ისიც დავძინეთ რომ დიახ კი არის ცოდვა და სამყაროში შეისმინება ის რასაც შენ გაივლებ ტვინში ანუ შენს გონებაში რა აზრით შემოდის და შემდეგ გადაიტყორცნება გულში ეს სამყაროში უკვე აღიბეჭდება და ის არსად არ დაიკარგება და არსად არ წავა სანამ თქვენ არ გაწმენთ საკუთარ თავს თავად. თამარ მადლობა ამ ლაივს საინტერესოა და გამგები კი გაიგებს. რა თქმა უნდა ნონა გამგები გაიგებს არსებობენ იმდენად დაზიანებული სულები რომ ამის გაგება არ სურთ და ეშინიათ და რაღაც პანიკები ემართებათ იმიტომ რომ მათი სული იმდენად დაზიანებულია რომ ვერც კი წარმოუდგენიათ გამოსწორება მაგრამ თუ ისინი არიან ღვთისგან რაღაცნაირად დალოცვილი მათ მოუწევთ ამ მდგომარეობიდან განკურნება ანუ გაწმენდა რა თქმა უნდა ისევ და ისევ სიყვარულის ძალით როდესაც ასეთი ადამიანები რომლებიც შეხვდებიან თავის დუალურ სულს მათ უკვე მიეცემათ იმის გემო რომ შენ ის გჭირდება მის გარეშე შენ არაფერი ხარ ხომ და აქედან გამომდინარე ის დაცემული სული აი ვთქვათ რაც გააქვს დღემდე შეძენილი დაცემული სული განიკურნება სწორედ აი ამ ლტოლვით რომ შენ გინდა საბოლოო ჯამში შენ მაინც გადაწყვეტ რომ შენ გინდა იმ სულთან შეერთება იმიტომ რომ შენ გამთლიანდე და განიკურნო ეს სტიმული გაძლევს შენ აი ეს დუალური სული გაძლევს შენ იმის სტიმულს რომ დაამარცხო და დაზიანებული სული კერ დაამარცხო განკურნო დაზიანებული სული გაწმინდო დაზიანებული სული სწორედ ეს არის ეს პროცესი დუალური სულისა და რადგან დუალურმა სულმა შენ გასწავლა გაწმინდო შენი სული იყო წმინდა როგორც ფიქრებში ასევე ხორციელად ამ შემთხვევაში უკვე შეიძლება იმხელა სიურპრიზი მიიღო ცხოვრებისგან რომ მიხვდე ეს ყველაფერი ღირდა ამათ ხო ეს იყო დღევანდელი ლაიფი რაც უნდა მეთქვა ფიქრობ ეს ყოველ ბევრ ადამიანს დაეხმარება იმიტომ რომ ამისათვის ნახეთ როგორც мама უსახეს ვერ ვიხსენებ სულ მავიწყდება მაგის სახელი რომელიც ცოლს ასწავლის ოთხ შვილიან დედას ასწავლის რომ მომრუშე კაცთან იცხოვროს იმის გამო რომ ოთხი შვილი ყავთ მათ და ესე იგი რადგან კაცს ვერ გამოასწორებ მასთან დარჩეს და იმრუშოს ცხოვრების ბოლომდე რადგან ეს ოთხი შვილისთვის უფრო უკეთესია ვიდრე ის რომ ქმარს გაშორდეს მეგობრებო აქაც დავზენ იმას რომ არ არის უკეთესი იმიტომ რომ შენ ამით ხელს უწყობ მრუშობას სულ ერთია შენი ქმარი იქნება თუ შენი ცოლი იქნება იმის გამო რომ შენი შვილები კარგად იყვნენ შენ შვილებსაც ატყუებ შენ თავსაც ატყუებ სამყაროსაც ატყუებ და ღვთის წინაშე ცოდავ იმიტომ რომ ნახეთ თუ არ დატოვებ შვილს ქმარს დედას მამას და ჩამოთვლილია ცოლს ყველას თუ არ დატოვებ და არ შემომიერთდები მეო ქრისტე ამბობს მაშინ მე ვერ მიხილავ ხო ამიტომ გეუბნება რა თუ კი დაინახავ რომ შენი ქმარი არის მრუშობაში მაშინვე დატოვეო გეუბნება ამასაც ქრისტე და თუ კი შენ ქრისტეს არ უსმენ მაშინ უსმენ მამას საბას და იმის მამას საბა მეგონი მამას საბა არის რომელიც ამას არიგებს ოთხშვილიან დედას რომ იმრუშე და იყავი მრუშობაშიო და შეუწყო შენ ქმარს ხელი იმისათვის რომ შენი შვილებიც კარგად გამოიზარდნონ მრუშნიო რა და ხვდებით რა შეასაქმე რომ ძალიან ბევრი დანაშაული რომელიც მიუძღვით მამაოებს ჩვენს წინაშე ამას არავინ არ მოკითხავს თუ კი ჩვენ არ გამოვფხიზლდით და ჩვენ თავად არ დავარიგეთ ჩვენი თავი ჩვენ თავად არ მივხედეთ ჩავიხედეთ ნაწერებში და გავიგეთ რას ამბობს ქრისტე რას გვარიგებს ქრისტეს ჭეშმარიტებაში და არა ისე როგორც მამასაბამ გაიგო თურმე დაზიანებული სულიდან გამომდინარე
აქედან გამომდინარე, ქრისტე ამბობს ბოლო ჟამს ყველა ყველას მოატყუებს. ამიტომ გეუბნებით, მე ვერაფერს ვერ გასწავლით. მე მხოლოდ შემიძლია გითხრათ, რომ ჩაიხედეთ სახარებაში, ყველანაირი წერილი ამოქეკეთ. იქნება ეს მათეს სახარება, იქნება ეს იოანეს სახარება, მარკოზის, იქნება ეს მაგდალინელის, იუდასი, კეისრის თუ ასე შემდეგ. Ყველა სახარება წაიკითხეთ, იმიტომ რომ ყველაში არის ჭეშმარიტება და ისინი მოგცემენ თქვენ მიმართულებას. Ნუ ენდობით მამაოებს, მეგობრებო, მე კიდევ ერთხელ გაფრთხილებთ და იძულებული ვარ რომ გაგაფრთხილოთ, იმიტომ რომ არაერთი მამაოს დარიგება მოვისმინე, რომელიც არის აბსოლუტურად ჯოჯოხეთში მიმავალი. Და რადგან ეს ჩემი საქმეა, რომ თუ კი უსამართლობას ხედავ ამ ხილავ მეუბნებმა ქრისტემ არიგებს, მაშინ მე იძულებული ვარ და მე ვუსმენ ქრისტეს და მე ვამხელი ხალხს, ვინც არასწორ გზაზე აყენებს სულებს, რომლებიც არიან დაბნეული. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, მინდა რომ დაგეშვიდობოთ ჩვენ ერთადერთი რამ გვევალება მეშვიდე განზომილებაში გადასასვლელად, რომ შეუერთდეთ ქრისტეს, ეს არის ვისწავლოთ ვნების გარეშე ცხოვრება. როგორც ვახსენეთ, სიტყვა ვნება აღნიშნავს პირდაპირ დამოკიდებულებას, ანუ ვინ ება, შენ თუ ვინმე გაბია, ან შენ თუ ვინმეს აბიხარ, ანუ ეს არ არის აუცილებლად ძაფით იყო მიბმული, ეს არის ემოციურად ვინმეს ხარ მიბმული, ან ვინმე არის შენზე მობმული, ან რამეს ხარ მიბმული, ან რამე არის შენზე მობმული. ჩვენ ამისგან განკურნება გვევალება, გაწმენდა გვევალება, რომ ჩვენ შევძლოთ ქრისტეს ხილვა. თუ კი შენ ელოდები ხვალეს, რომ ხვალ მოხდება ეს, მაშინ არასდროს არ დაიწყება შენი განკურნება. თუ კი შენ ფიქრობ, რომ მამაოს უნდა მოუყვე ყოველდღიური შენი ეს ვნების საკითხი და ამით განიკურნები და ამით შეგიყვანენ სასუფეველში, ესეც მცდარია, მეგობრებო, იმიტომ რომ როგორც კი შენ მამაოს უყვები შენს აი ამ ცოდვას, აცდენილობას, შენ იქვე კარგავ ძალას იმისა, რომ განიკურნო, იმიტომ რომ შენ გგონია, რომ მამაო აიღებს შენ ტვირთს, არადა სინამდვილეში ვერავინ ვერ აიღებს შენ ტვირთს, თუ თავად არ განიწმინდე. კითხვები თუ გაქვთ, მეგობრებო, მომწერეთ, დაგელოდებით კითხვებს, დაველოდები და თუ არადა დავასრულებ ლაივს. მიხარია, რომ წერთ კითხვებს პირადში და ისიც მიხარია, რომ ამ ბოლო დროს მამაკაცებიც გაიხსნენ და მადლობას იხდიან, რა თქმა უნდა. ძირითადად მამაკაცები არიან ხოლმე ამ გასაჭირში, ანუ გასაჭირში რა, ნახეთ, განსაცდელში უფრო სწორად, მათ ეკისრებათ ამ განსაცდელების გავლა, იმიტომ რომ შეცდა რა ევა და ადამა იგი ვერ იხსნა იმით, რომ ეღიარებინა ის, რომ მე ვარ დამნაშავე და არა ევა, იმაში, რომ მე შევცდი და არა ევამ შემაცდინა. აქედან გამომდინარე, ევალებად პირველ რიგში მამაკაცებს განიკურნონ, შემდეგ ქალებს უფრო იოლ ფორმაში, იმიტომ რომ ქალბატონები არიან უფრო ნაივ, როგორ გითხრათ, ნაივ. გულუპრყვილოები და გულუპრყვილოებით თუ მოსდით ეს შეცდომა, მაშინ ადამს, რადგან თავშია და ლოგიკაშია, ღმერთმა უფრო მეტი მოსთხოვა, იმიტომ რომ მას ეღიარებინა თავისი შეცდომა და თავის თავზე აიღო პასუხისმგებლობა და იმის ძალა ქონოდა და იმის შესაძლებლობა, რომ ეთქვა მას: მე შევცოდე და არა სხვაზე გაეშვირა, ისევ კლავ თითი, როგორც ევამ გაიშვირა გველისკენ თითი, ხომ? აი ეს ის არის დამნაშავე, არა, ვერ შეგვიყვან სასუფეველში, ჩვენ შეგვიყვან სასუფეველში, რომ ვთქვათ: მე ვარ დამნაშავე და ამისათვის პატიებას ვითხოვ, ან განკურნებას ვითხოვ. აი ეს შეგვიყვანს ჩვენ სასუფეველში და არა ის, რომ მე არ ვარ დამნაშავე, მე არაფერ შუაში ვარ, სხვა მაწდუნა, ან სხვა არის დამნაშავე. ნონა, მადლობა, მე კითხვები არ მაქვს, მაგრამ მადლიერების შეგრძნება კი იხარე. გაიხარე, ნონა, ღმერთმა გვახაროს ყველა და გახარებაც სწორედ იმაშია, როდესაც ჩვენ განკურნავთ ჩვენს სულებს.
გისურვებთ ყველა სულების განკურნებას, ამის შეძლებას, რომ სულები განვკურნოთ, მეგობრებო, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი ახლა ამ პერიოდში. ჩვენი სულების განკურნება განკურნავს ასევე ჩვენ ავადმყოფობებისაგან. აი მაგალითად ძალიან ხშირი შემთხვევა არის ახლა გულის ოპერაციები, ხომ? რატომ თუ იცით, მამაკაცებში განსაკუთრებით ყველას რაღაც აპარატს უდგავენ. რატომ თუ იცით, მეგობრებო, სამყარო მოითხოვს მათ გულში ჩასვლას და მათ არ სურთ ეს. იმდენად არ სურთ, რომ გული უსკდებათ, ხვდებით? ანუ პირდაპირ კავშირშია ეს მამაკაცების გულის დაავადებები არის იმასთან კავშირში, რომ სიმართლეს შეხედონ თვალში და გაუსწორონ სიმართლეს თვალი. მაგალითად, მათ შეიძლება უყვარდათ სხვა ქალი და მოიყვანეს სხვა ქალი ცოლად, ხვდებით? აი აქ არის საკითხი. ქალები უფრო ამას არ აკეთებენ ხოლმე, ის თუ არ მოიტაცეს ან რაღაც ის არ გაუკეთეს რაღაც ჯადო. მამაკაცები უშვებენ ხშირად ამ შეცდომას, რომ უყვარ სხვა ქალი და მოყავთ სხვა ქალი ცოლად, ხვდები? და შემდეგ, რა თქმა უნდა, სამყარო ეუბნება, სად გაექცევი შენს გულს? ვერაფერს ვერ გაექცევი, იმიტომ რომ შენს გულს, შენი გული თუ დააიგნორე, მაშინ შენ დიდი ხანი ვერ გექნება ეს გული ჯამრთელი, ხვდებით? აქედან გამომდინარე, ნუ გაგიკვირდებათ ის, რომ მამაკაცებში გულის ინფაქტებმა, გულის დაავადებებმა იმატა. იმიტომ რომ, როგორც თქვით, მეგობრებო, რა, სამყარო გვთხოვს გაწმენდას. ეხლა უკვე ის დროა, რომ სამყარო აღარ გვაძლევს დროს, ხვდებით? დრო აღარ არის, დაჩქარდა. ძალიან ბევრი ასე წყვილი და იტანჯებიან სულიერად, ხო? კი, ნონა, ეგრია. და სამყაროს აღარ სურს ტანჯვის მდგომარეობაში ყოფნა. ამიტომ მას აძლევენ შანს, ჯერ კიდევ გამოფხიზლდეს. თუ ისინი არ გამოფხიზლდებიან, სამყარო გაიყვანს მათ, განთავისუფლებს ამ დედამიწას აი ამ ტანჯული ადამიანებისგან, რომლებიც სულ ყოველთვის კონტრაში უდგანან განკურნებას. რა, არ სურთ განკურნება. და აქედან გამომდინარე, რაც მოგივა, დავითაო, ყველა შენი თავითაო არ სუ ისე მცდარი გამონათქვამია, იმიტომ რომ სწორედ მაგასია რა, შენ თავს თუ გაუკეთებ ცუდს, მაშინ ნუ გიგვირს, რომ შენ მართლა ცუდი მოგდის რა. და ამიტომ მე ვურჩევ ყველა მამაკაცს, რომ მოიპოვოს ის ძალა, ანუ აი ყველანაირად მთელი ძალებით მოიპოვოს ის ძალა. ვიცი რომ ძნელია, არის ძალიან რთული პროცესი, რომ შენი გულის რაც გინდა, ვთქვათ, შენს გულს რაც უნდა ის გაიგო, იმას მოусმინო, შენს გულს რაც უნდოდა ის გამოთქვა, ან რაც უნდა ის გამოთქვა. და ხშირად მამაკაცებს, აი იმიტომ რომ უჭირთ გულში ჩასვლა, ეწყებათ მერე გულის ფანცქალი. Ну, ახლა არსებობენ მამაკაცები, რომლებიც ქალებს ასწავლიან გულში ჩასვლას. ძალიან ბევრი ქალია, რომელიცაც არ უნდა გულში ჩასვლა და სულ თავშია და მაშინ, რა ქვია, კონტროლში, კარნახში, გამოთვლაში და ასე შემდეგ. და ეგრე არ გამოვა, მეგობრებო. ჩვენ უნდა ვიმოგზაუროთ გონსა და გულს შორის, რომელიც შემდეგ არის სიტყვის შუაწერტილი, არის სიტყვის ძალა. და ჩვენ ვიცით, რომ პირველად იყო სიტყვა, სიტყვას ძალა აქვს, მეგობრებო. ეს არის მეექვსე ჩაკრა, რომელიც არის ყელიდან გამდინარე, ამდინარე შემდეგ პირის აპარატში. აი ეს ჩაკრა ჩიყვის პრობლემები რო ეწყებათ ქალებს, სწორედ მაგიტომ ეწყებათ, რომ მათ არ სურთ გამოთქმა სიმართლის. შეიძლება ქალებს საერთოდ არ უნდოდეთ მათ ქმრებთან არც ყოფნა, არც ცხოვრება, მაგრამ მაინც უწევდეთ და ვერ გამოთქვავდნენ თავის გულისნადებს. ამიტომ მათ ეწყებათ ჩიყვის პრობლემები, მეგობრებო. თუ კაცებს ეწყებათ გულის პრობლემები, ქალებს ეწყებათ ჩიყვის პრობლემები. და ექიმები დამეთანხმებიან, რომ მომრავლა ჩიყვის პრობლემები და თქვენ კარგად იცით და გეცოდინებათ, რომ კაცებში მომრავლდა გულის პრობლემები. ასე რომ, თლად, ცდარი არ არის ეს მოსაზრება.
წავედი მეგობრებო, მე გისურვებთ გამოჯანმრთელებას, მეც ჩემ თავს ვუსურვებ გამოჯანმრთელებას, ასევე ყველა საკითხში, ყველა ჭრილში თანდათან გაგაცნობთ მეგობრებო, რანაირი გამოსწორების პროცესია ეს და რა ჭრილებში უნდა შევხედოთ ჩვენ თავებს და როგორ უნდა განვიკურნოთ. Ერთ ბაშად ამას მე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ გადაიწვევით, ვერც დაიტევთ, ვერც თავში, ვერც გონებაში და ვერც გულში, ამიტომ ეხლა დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.